Și aici e cubicul. Cubic sac, tavisi parametrii biac. Ho? Aris. Y gherze, sigze, xze da zze. Ho, pola gherze, tavisi sigze. Ho? Și aici e tipat da reguliro aseve, ai am certilebit, ra? Pola gherze sac, tavisi patara, uite, li certilebit, ra? Da, igive parametrii itzle, baro da, gherde marjnu. Iki, cifrebi itzle, baro, ca am asatare. Anu, sulerti era tu gina aviti da arene, tu gina aviti. Ho? Tu gina helit chatere. Oți. Ho? Tkvat. Magartat, es aris, aviti, ravata baza, tkvat, ravata iatakian, ravata. Sit hoza, ra? Da, ari, tkvat, tetri. Ho? Aketet meri, tkvat, meori obiect. Ho? Am simarlis, sigzis, da siganis, cva șegile, kide, magazet, ai am scale, tulit, ra, nu, zomis. Ho? Ca s-o t mașină gana, ce trebuie, o da obiect șegile, și eu cva lo, anu, gadat gileba șegile, da treia leba, da zoma și cva lo. Proța zoma zi gada dihar, scale tulze, da, da dihar, se acer da, că tichit, sa nu țar el adilas. Proda, cu irde, în parametre, și iseu, isleba, es, simale sigze. Ho? Pe da. Anu, principi și zam, beuri metodie, rogor ce gerie, și rogor ce cați cops, rogor ce mosa herhebelie, și întus. Nu mă gata te sau eu, dar uite, mare rață, e câte alții rață, obiecti, un talot, romenis, 4 ari, deseac. 4 ari, chedeli, sit, pazina. Cădeli stuiți gau agetat pideu ești masala asta. Am ținut masala asta, rahani atakia. Și eu tahit, cota, persoas. Cai? Eha, uităm gândea ce am ugidat situația surat. Ca agetat pideu ești cubic. Sfata ce ești cubic, că te teba titmi scola pe rizgă, vahom e cubic. Tinder o zanis, este timartiv, primitiv, obiectiv, da. Mere și ghilie, arată zgine gada, agetă, gada, mă agetă. Magar te set și ghilie, se da abata rau. Ho? Mere poda pe rise țai ho. Mere rau. Tu gine au igot, da, proporția este diga ugetă, trau, ho, sura tru gaudes. Tau ghilie, tra, axadrați. Ho? Ghilie, arată masa la gau agete, ciao agete. Mă dic și eu în internet și... Da, arăți, rau, se textura, zgă, mă uite. Ან თუ გინდა ისე უბრალოდ დავსერჩა გუგლში. ას. ინტერნეტი მუშაობს. კი. ას. პორტრეტი ხო ვიღაც. ვისი ავირჩი? ას. თუ გინდა. არ გინდა. Ai, ar bine, portretul ăla de prostă. Da, mai abstractul nu mă hati. Tu vrei să vă zic asta. Hai să trebuie să-mi iau eu, bro, te să dau acolo. Save to download. Mere mă uit de ac. Est masa la hoțe am dau acolo. I se modiu era masa la asta, mi-e dior texturi să-ți gila, să am să-mi certi să-ți faci obi. Mi-e dior download și am să dați ceau acolo, surati. Da, virceu. S-a dat o idee, ha, un pot. S-a dat beuri la acid macac. Podiș sufti. Aha, op. Hai, cam o idee surat. Ha? Rau, i s-a gândit martie, vii, ramen, domnule. Hai, ca o acuză, tot. Nehat o gândă, vitom, o agetept, scams, rasit. Ისე ავიღოთ თუ გინდა კუბიკი, თუ გინდა სხვა ობიექტი. მაგალითად ავიღოთ ცილინდრი, ეს დავაპატარაოთ. ეს იყოს, მოდი, რაღაცა ფეხი, ის რაღაც სკამის, რომელსაც აქვს ისეთი ბაზა კიდე. Ერთი ფეხი აქ არის. Hmm?
Ori es arī, mēs arī, mēs arī, mēs tā būrēt kā komanda. Ho, eha, es esmu šo bārdi, zinēt, ho, tā mētā ho, timi turu, vērā, kas vērā, kas vērā, eha. Imitor ha ertira kursidan atsqoba 3D-ში არის ისუნელი რა სულ უნდა ამოწმოდა ატრიალო და სულ უყუროდა ასევე აი გვერდ აი ფანჯარა აპატარავებს ამ ერთ დიდ ფანჯარას პერსპექტივულ ხეთ და აჩენს კიდე სხვა რა კურსი ну ყველას აი შეიძლება ამ საფერე ხო ფრონტ ეხლა ამ მაგალითად ამ რა კურსიდან მაგალითად ზემოდან ეხლა ძალიან კარგად შემიდა მე უკვე ავიღო ეს ყველა ფეხი ხო ერთად და ესე ერთად მეგობრულად გამოწიო აქეთ რომ დაждდეს ამის ცენტრში ხო და კიდე ამ რა კურსში კიდე შემიძლია ძალიან კარგად მივიდე და ნახო რომ ეს ნამდვილად ამასთან ეხება და ეს ამის ნაწილია და არა რაღაცა ცალკე დაფრინავს ხო მერე ეს ყველაფერი ერთად შემიძლია მოიჩნო ხო მოსახერხებელია ეს ობიექტების მენეჯერი რა, იმიტომ განახეთ წინასწარ რა. იმიტომ რომ ფაქტიურად ყველანაირ მონიშნებს და რაღაც განსაკუთრებულ ჯგუფებს და რაღაცებს ძალიან მარტივად აკეთებ აქედან და არა აქედან, რომ აქედან ეხა ყველაფერი რომ მომინიშნა, მე უნდა ესე ნიშნო ცალსაკი, ხო? ხო ხდები, შიფტით აწვევი და ტკავ, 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 სანამ არ გახვალ ბოლოში და ესე კიდე ერთი ხელის მოსმით შემიძლია ოპ და ყველაფერი მომნიშნო. ხო? ადვილია რა უფრო. Da, și gili, ai hai, scola pe rilce, ai roda dat gazirs. Hm? Da, mi-e remiti, eu tubina, ce in tubina, ce tubina, ce treci și hedoda, ce eu achet. Hm? E ha, masa sună masa la rolul meu. Hm? Masa li-a dat de vis metodi, imbis garda roache de nese cacea de agde, are ghidee să te. Aha, li masa la galache tot, tubina, ce tot scoperi, eseți, rugam urce, de să mă gândesc. Ერთ-ერთი მეთოდია ესე, უბრალოდ ამას აწვევი ორი თითის დაჭერით, ან მარჯვენა კნოპკით, თუ არის მაუსზე და apply-ს აწვევი. ოღონდ მონიშნული უნდა ქონდეს ობიექტები, რომლებიც გინდა დავარდეს. Და იგივეა რა, ფაქტიურად ისევ დაარტყა ეს მასალა. ეს მასალა აქ რაც არის, მასალების გამოყენებაში. აქ რა სვინებასაც აკეთებ, ყველა ობიექტზე ეს მასალა აძდეს, ყველაზე ხდება იგივე სვინება. რა მაგალითად ეს ამ აქ ფერს თუ შევცვლი, და წავიყვან უფრო ციტრისკენ. ხო? ყველაფერზე იქ შეიცვალა. უფრო თვალსაჩინო რა იყოს, ისეთ ფერი შეცვალოთ რა. ედა, ანუ ყველა ობიექტს, რომელიც ეს როდისღაც დავადე, შეეცვლება ავტომატურად და ეგ კარგი არის რა, უფრო მოსახერხებელი ხო ყოველჯერზე რაღაცა ახალი იმის გაკეთება არ მიწევს და ახლიდან დადებ. ერთხელ რაღაცას დაადებ, უბრალოდ იმაში დარწმუნდი, რომ ევროპიექს ერთი და იგივე მასალა მოედება რა, რა თქვა სკამს ედოს ეს. რაღაც მაგიდას ედოს ეს. ან რაღაც მაგიდის ზედა პირს ედოს ხის ტექსტურა იმას რაღაცა და მე მართავ რა და ვიღაცამ თუ გითხრა რომ იცი რა წითელი კი არ მინდოდა რაღაცა მინდოდა და უცებ შეუცვლი და მოჭედა. კაი. ესეც პრინციპში მოდი ახლა რაღაცები უკვე შევქმნით. ცოტა გადავიდეთ ნავიგაციაზე, იმიტომ რომ სიტყვაზე ეს არ არის რა კურსი რაც გინდა, ხო? ან შეიძლება არის და სიმართლე რა. ჯობია რომ შენ თვითონ რა მხრიდანაც გინდა შეხედე, ხო? ეს ინსტრუმენტები როგორც აღიქსენთ არის ნავიგაციის, ხო? ამითი ატრიალებ, ამითი ესე ატარებ აკეთებით, ხო? და ამითი კიდე წინ უკან მიდიხარ. ესე შეგვიძლია შეარჩიო რაღაცა რა კურსი, რა მაგალითად არის ეს დავდექი და ვითომ უყურებ ამ ყველაფერს აქედან. არც ესეთი არის. შენ და და მოგონათ ჯერ მაქამდე არ მისულოთ. ეხა თუ გინდა განახლე. მოგეთ, იმისთვის რომ ამას შეგწილები დაადო, უნდა შექმნა ნატურა, ხელოვნურად. რაღაცა ვირტუალური ნატურა. ნატურებს აქ თავისი პარამეტრები არსებობს.
ისეთი ნატურა, რომელიც ყველა მხარეს ანათებს არსებობს, რაღაც ფოკუსი ნატურა არსებობს, დიდი რაღაც ნატურა, რომელიც ერთ წერტილიდან კი არ ანათებს, რაღაცა ფართობიდან ანათებს. აი, ხო რა, გაიშლება უფრო და ჩდიდებსაც ისეც მოქცევს უფრო რბილს და რომელიც ერთი წერტილიდანაა, იმას დაუკვეთრი ჩდილიებს. მაგალითად, მზე შეგვიძლია ჩათვალო, რომ არის იმდენად შორს არის, რომ ერთი წერტილია, რეალურად კი დიდია მზე, მაგრამ ისე შორს არის, რომ შენ იმის ჩთილს ვერ ხედავ ისეთ გაბნელს, რა უფრო სწორე ჩთილს ხედა, ხო? როგორც აი რაღაც მაგინის ნატურა რო დადო და დაანათო. ანა ეს ხო ახლა ჩემი ტელეფონს რა ვიღე. დაანათო, ხო? რაღაცა ჩთილი იქნება, საკმაოდ კვეთს. ხო? და რო დაანათოთ ახლა ჩვენ რაღაცა ნეონის ან რაღაცის ნატური, რაღაცა შუბის ერთი უფრო ვიდიქე, რა. ეხლა წაანათოთ მაგალითად. რაღაცები არის თვითონ და არის ინსტრუმენტები რა მაგისტრის. ეხა მოდი რა ნატურა შევქოთ, კაი? ნატურები არის აი ახ. ცოტა ხანი გეჩიკოთ და სხვადასხვა ტიპის ნატურას ნახავთ. აი light ხო არის? პირველი. ხო. გიჭირავთ, ხო? აი spotlight არის მაგალითად ფოკუსირებული მიმართული შუქი. Area light არის spotlight-ის ქვემოთ, ეგ არის აი რაღაც ფართობი რო ანათებს. როგორც ეს თქვა. მერე infinite light-ი არის წარმოიდგინეთ ნატურა, რომელიც რეალურად პოზიცია არ გააჩნია. ანუ არ აქვს მნიშვნელობა სად დადოთ რა. ეგ იცი რისთვის არის მზის სიმულაცია საკეთება ხოლმე რა მაგითი უფრო ან რაღაც ზე შენ ხო არ გაინტერესებს ახლა ზუსტად სად არის რაღაც ამაში შენ უბრალოდ გაინტერესებს ის რომ იმ მიმართულებიდან შუქი მოდის და შეიძლება სულაც ეს ნატურის ობიექტი გედოს აქ მაგრამ იმას ითვალისწინებს რომ მოდის სადღაც უსასრულობიდან და მიდის რაღაც უსასრულობაში და ეგ ნატურა არ არის კარგი მაგალითად რაღაცა ოთახის ინტერიერის ნატურის ოთახისთვის უფრო კაია ეს მაგალითად ერთხელ დაარტყავ, ანუ დაკლიკავ და შეიქმნება ობიექტი, რომელიც შეგვიძლია სადაცgina წაიღო წარმოება. და ატარო აქეთ. ხედავ? შეიძლება რა როცა. აბა, დონა და ეს არის ძალიან უკაცრავი ცინა. ეს თუ რა?
Modi, quattro es aris ragazza natura, რომელიც კიდია სურათის თავზე. Okay? Და შეგიძლია თან პრინციპში დაინახო ჩtildeებს, როგორი ექნება, თუ არა, მოცა. Ეხა ის იყოს. Ეხა რა გავაკეთე მე? ყველა ობიექტის სცენაში ერთდროულად შეგვიძლია სხვადასხვანაირად დაინახო რა, ვიზუალიზაცია გავაკეთო. Viewport-ში, ანუ ამ რაღაცა პანჯერაში, რომელშიც რაღაც ვსაგებ. აი აქ display-ში მაგალითად, ხო? არსებობს სხვადასხვა რეჟიმები. აი წეღან ვთავდი რა, lines არის, ხო? მაგალითად lines არის ხაზებში. არის მე hidden lines, ანუ უკან რა ხაზები იქნებოდა, ისინი არ ჩანს და მარტო წინა ხაზები ხო და ის კიდე ობიექტი ამოსებული. Არსებობს ეს constant shading, ანუ არანაირი განათება არ მოქმედებს, მარტო ხედავს სუფთა წინა იმ ფერებს და ტექსტურებს რაც ადებს. ხო? მერე შემდეგი არის ეს არის constant shading ხაზებით. ეს არის constant shading-ი უბრალოდ, ხო? და ეს ნელ-ნელა ადიხარ. ყველაზე დამუშავებული არის თითქოს აი ეს რა.
suzeda. Po? Ak imis garda ro ragatseps ganachobs kargat tonebs da chtindebs, kide ragats am naturasats kargat agikho kheda, rats upro miitan ai im ganatebul adgils upro kheda. Da gwerze options aris svadasva efektebi, romelis shegida gaaktivro ra, ro dainakho daakhlobit chtili rogor imokmedebs. Gartat shadows to chart ha da mere naturashi shekhoda. Shedish shadow, ano chtili ra. Ai options chedi. Da shadow moch. Ეს მოდი დღეს ცოტა თქვა ამაზე კიდე სხვადასხვა რაღაცა გვითამაშოთ, მაგრამ კიდე ბევრ რაღაცებს არ შემოვიდა, იმიტომ რომ შეიძლება გაგეტენო ყოა ერთ რაღაცა ახალ სიახლეებს. მაგრამ მოდი უბრალოდ რაღაცებს განახეთ ამ სცენაში. მაგალითად, ეხა ჩვენ ვირტუალური კამერა ხო წარმოვიდგინეთ არა, რომელიც სადღაც ეხლა აი ზეთხეთში რომ წარმოვიდგინოთ სადღაც ეხლა მე ვიმყოფები ვირტუალურად, ანუ ეს ხო სადღაც აი ახლა და აქედან უყურე გავყოლებს. მაგრამ ეს ძალიან ძნელია რა, შენ წარმოვიდგინო ყოველთვის წარმოსახვით სად გიხარ რა. ძალიან მოსახერხებელი იქნება კამერა შევქნა რაღაც ობიექტი. და იქიდან რომ გავიხედე მართლა. მაშინ ზუსტად მეცოდინება სად ვარ და სად ვიხედები. ხო ეგ საჭიროა მაგალითად იმისთვის რომ შექმნა მაგალითად ადგილები, რამდენიმე კამერა შექმნა, რომელიც შენ იცი ზუსტად რომ როცა ამ კამერას ავირჩიე, ზუსტად იმ ხელში დავდგები, რომელიც მე მაინტერესებს. თქვათ ინტერიერს ვაკეთებ და ვიცი რომ ძალიან მომგებიანია რაღაცა რაკურსი და ყოველთვისიანი იმ და მე რომ იმის მერე რაც აი აქ თქვათ რაღაცა ვიტრიალე და რაღაცა ეხა გავიხსენო რომ ოი ოი აქ ვიდექი თუ აქ ვიდექი ის რაღაცა თავისით შექმნილი იქნება და ყოველთვისზე როცა უნდა დაუბრუნდები იმას. ხო? აი მაგალითად ეს რაკურსი მომწონს,
მაგრამ მე მაინტერესებს კამის ქვეშ რამე არის თუ არა. მაგის ის ხომ მე მომიწევს აქ მისვლა, რაღაცის დათვალიერება, რაღაცის გასწორება, სიტყვაზე მინდა რომ გავასწორო ეს ფეხი. და ეხა მიდი და გაიხსენე სადიდექი მაშინ იქ კამერით. ხო ძალიან ძნელია. ისე ზუსტად იგივე რაკურსი ახედა. ამიტომ ხო, ნუ ძნელია, ხო რა, ფაქტიურად ერთი ერთში ვერ დაასრულე. ამიტომაც არსებობს კამერა რა, ეგეთი ობიექტი, რომელიც არის აი ნატურალურად. და და ის ხმეწერა. ანუ შეიძლება ხო? ის ჯობია თანწერა. აჰა, აი. მოგეთ. მოგეთ. აა, შეხვენით კამერა. კამერას მოსაქმნი ძირითადად იქნება იმ რაკურსიდან სადაც ვართ რა, ახლა ჩვენ. ანუ შეიძლება ამ რაკურსისთვის ზუსტად. ეხლა დააკვირდით ზეთხელს აი ამას ქვედას და როგორ გაჩდება იქ კამერა ზუსტად იმ ადგილას სადაც ჩვენ ვართ. აი ცოტა უფრო შორს არის დაჟე მე სა ვიდრე მეკონ. აი ახლა ხედავ. ეს არის ვირტუალური კამერა რა. აი გვერდხეთში ესე გამოიყურება. ზეთხეთში ესე. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ აი ამ რაღაცა წფეებში, რაღაც ხაზების არეაში შენ ამსურად ხედავ რა. იმის გარეთ ვერაფერს არ ხედავ. ხო? ოქტები. ანუ ამების გარეთ ანუ შენი ინტერესი ფოკუსი არის ეს ახლა აქ შეგვით რაც არის. კამერას რო შექმნი არ არის საკმარისი რა, კიდე კამერის ხეთში უნდა გადახვიდე. ანუ მე ხა შემიძლია გადმოვიდე, მაგრამ კამერა თავისთვის არის ცალკე. და როცა მე მომინდება კამერაში დაბრუნება, შემიძლია აქ გამოვიდე, დავაჭირო კამერის აი ამ რაღაცა ოთხკუთხედ რაღაცას. ხედავთ? აბა ჯეს. კამერაზე? ხოლო ხო არ იცით. აი ანუ ხო რა ფაქტიურად ეს გააქტიურდა, ხედავ? ორჯერო დააჭირე, აი ეს რაღაცა გათეთრდა. კამერაზე შეგიძლია დაარტყა ორჯერ. ანუ უბრალოდ ეს აირჩიე. მე მაგალითად ამას ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის. ეხლა შენი დახმარებით ვისწავლე რა ეგეც არის. ხო, რავი. ანუ შენზე რა როგორ გინდა. შეგიძლია მაგალითად კამერა აირჩიო კიდე აქედან. აქ კამერას შეხვიდე და use კამერა და აქედან აირჩიო კამერა. მაგრამ მე მგონი ძალიან ადვილია ეხლა აქედან ვაკეთებ. აი მაგალითად ეს კამერა ეხლა მე თუ ეს კამერა გააქტიურებული არ ამაკეთე, დავდივარ ნავიგაციას ვაკეთე ხო სცენაში. მაშინ კამერას არაფერი არ მოძდეს, მაგრამ თუ კამერას გავააქტიურებ და მე დავიწყებ ნავიგაციას, მაშინ ოლოჯერზე კამერა იცვლის თავის პოზიციას. და ეხლა როგორც დავაყენებ რაკურს. ისე ხედავთ იმ სხვა კადრებში როგორ იწყება იმ რაკურს. ხო, აი ხა ახლოს მივდივარ, კამერაც ახლოს მიდის. ჩავდივარ, ჩადის კამერა, ხო? თქვათ აი ეს რაკურსი მომწონს. გამოვედი კამერიდან, დავატრიალე და კიდე მომწონს სიტყვაზე ეს რაკურსი, იმიტომ რომ თვლი რომ კარგად ჩანს მთელი ოთახი აქეთ. კიდე ერთხელ დააწები და ეხლა ორი კამერა გაქვს რა. ერთი კამერა, ორი კამერა. ნებისმიერ მომენტში შეგიძლია შეხვიდე ერთ კამერაში ან მეორეში და ცვალო კადრები. მოდი აბა ნატურას გამოვცვლი, ერთს უფრო ყვითელს გავაკეთებ. ასე თბილი განათებას ავით. ეს იყოს ვითომ აქ ნატურა. და კიდე გვაქვს სიტყვაზე ვითომ რაღაცა ხის შუქი რომელიც შემოდის აქედან. უფრო თუნდაც უფრო მოცისფრო. უფრო ცალ ცისფერია ხო იგივე. ხო? ეს კაია რაც გავაკეთე, იცი რატო? იმიტომ რომ მარტო ხო, მარტო ერთის განათების წყაროთი ყველაფერი ძამნელი, ხო? ანუ მაგალითად ვერ ხედავ დეტალებს სკამის აქედა მხარეს რა ხდება. და ეს ჭდილიც რაღაც ძალიან ხელოვნურად შავია, იმიტომ რომ ნატურალურად ეგეთი რაღაცები არ ხდება. ну машин რაღაც ძალიან ბნელოთახშენა იყო და ერთი ძალი ფანარი კონსანტებული. ძირითადად არის ხოლმე რამდენიმე განათების წყარო რა. ამ ჩვენ შემთხვევაში ეხა სადაც ვართ ამ ოთახში ერთი განათების წყარო არის ცა, მაგრამ იმდენი ფანჯარაა რომ ყოფნის ამ ოთახში რომ ძალიანად აიტანოს და განათებს ხო? ხო. ესე მე მგონი უფრო კარგია რა, რა ვიცი. სიმპათიური არის უფრო. ძირითადად ეგ მინდოდა რა მეჩვენებინა დღეს. შეგიძლია ანუ ფერები შეცვალო განათების
და მოდი ახლა გავაკეთოთ სვანაერი ტიპი განათების. ეს განათება, რომელიც თქვით, შეოთახთით, რომ არის ვითომ ზისგან, აი ესა ცის განათება, გადავაქციოთ წერტილოვან განათებად კი არა, უფრო ესე სიბრტყე განათებად. ნებისმიერი ნატურის გადაკეთება შუაგზაში შეიძლება, შენ თუ ვერ აიჩიე თავიდან სწორე ნატურა სიტყვაზე, გინოდა ეს სიბრტყე ნატურა, ხო? არა, შემთხვევით შექმენი ჩვეულებრივი ნატურა წერტილოვანი. მაინც არა უშვას, რა შეგიძლია შეხვიდე ამის პარამეტრებში, general-ში და ეს type, ანუ ტიპი განათების, ჩამოშალო და შეცვალო ნებისმიერზე დააყენო. ანუ შენ არ მოგიწევს თავიდან შექმნა სიბრტყე ნატურა და მიიყვანო ზუსტად ისე იმ ადგილას დააყენო და ყველაფერი. უბრალოდ ამას დააწები და თავისით გადაკეთდება. ხო? ეხლა ეს ნატურა გადაიქცა ესეთ დიდ სიბრტყე ნატურად, უყურე. ხედა? აი ეს კვადრატ, ეს კვადრატი ნიშნავს იმას, რომ აი ეს სიბრტყე მოიცავს აი ამას. გასაგებია? ესეც შეგვიძლია როგორც გადაადგილო, ასევე დაატრიალო, ხო? როგორც გინდა დააყენო. იქნებ სტუდიური განათება გაქვს მოწყობილი, ფოტოსესია ან რაღაცა და შენ ეგეთი დიდი განათების წყარო ხდება, ხო? ეგეც ხო შეიძლება. და შეგვიძლია რა თქმა უნდა და პატარაო ან გაზარდო. ну, раз фотошопებში და რაღაცებში უკვე ერკვევით. ანუ ძირითადად ანდუები და რაღაცები იცით, ხო? და control C, control V რო კოპირება არის და რაღაცა ეგეთ ელემენტარულ რაღაცებს ხდებით, ხო? აი. კაი, პრინციპში ეგ არის. რამე კითხვა გააქვს ესეთი? რას ვიმე? ხო. განათებას იმის გარდა რომ აქ ფერი აქვს ასევე ინტენსივობა, რამდენად კაფიოთ თუ კაშკაშებს თუ რაღაცა, ხო? ეს ინტენსივობა არის 100-ზე ხა დაყენებული. ძირითადად როცა ნატურას ქმნი, ყოველთვის არის 100. შეგვიძლია დააკლო. და თქვათ რაღაცა განათებას ქონდეს ნაკლები სიძლიერე, რაღაცას მეტი. მაგალითად შეიძლება ეხა ჩვენ ცოტათი ამ ვითომ ცის განათებას დაუყოთ და უფრო დომინანტი იქნება ეს შიდა ხელოვნური განათება, ხო? რომელიც აქ ჩამოვკიდე, იმიტომ რომ ეგ არის 100%-ზე. და ამიტომაც უფრო იგრძნობა მაგის გავლენა და იმათ თუ მოუმატებ 100%-ზე, იმათი გავლენა უფრო იგრძნობა, ხედავთ? რამდენიმე პარამეტრის ერთდროულად მართვა შეიძლება და რამდენიმე ობიექტის პარამეტრების. ეხლა მე მომნიშნე ორის განათება და ორივეს ერთად უცხლი მე ინტენსივობას, ხედავთ? და ორივეს ერთად შემიძლია მე შევცვალო ფერიც. არ არის აუცილებელი რომ მომნიშნო ერთი გააკეთო, მომნიშნო მეორე გააკეთო რა. შენ რამდენსაც გინდა მომნიშნო, მთავარია ეს ობიექტები იყოს მსგავსი. ვერ გააკეთებ ისე რომ სიტყვაზე კუბიკს და ცილინდრს ერთდროულად შევცვალო რაღაცა პარამეტრი, იმიტომ რომ მაგის საშუალებას არ იძლევა. აი ორ კუბიკს თუ მომნიშნო, იმათ საერთო აქვს ბევრი და ამიტომაც შეგვიძლია უკვე აი საერთო პარამეტრები ცვალო რა. მაგალითად ორივეს ერთად ჩაუწერო რომ სიმაღლე იყოს 10. მაგრამ ეხლა ეს არ გვინდა, იმიტომ რომ ერთი იყო რაღაც კამი და მეორე იყო ისე რაღაც სურათ სისულე და რაღაც. ხო. ეხლა წინას გასავლეთ კიდე დაჯგუფებები გასავლეთ. რაღაც გრუპის შექმნა გასავლეთ. ხო და მოდი მაგალითად ეხლა მე ავიღებ ამ ობიექტებს, ეს სკამი რომელიც აპატარა. და ამათ გავუკეთებ გრუპს, ხო? გრუპი შეგიძლია შექმნა. კი, კი. ღილაკებით არის alt g რა. და კეთდება ესეთი 0. 0 არის ბუტაფორია ობიექტი რა, არაფერს არ წარმოადგენს. უბრალოდ არსებობს, არც ზომა აქ, არაფერი არ აქვს. ესა რაღაცა იმისთვის, რომ უბრალოდ ეს ჯგუფის კონტეინერი იყოს რა რაღაცნაირად, რომ ეგ რომ მონიშნო და მეორე წაიღო ის ჯგუფი რა რეალურად. არც ფერი აქვს, არც არაფერი არ აქვს. შეგიძლია უბრალოდ ამ ნულს ორჯერ დაარტყა, როგორც ნებისმიერ ობიექტს ამ იმაში და დაარქვა თქვათ ეს კამი ან რაღაცა, რომ მე რო შეხედავ ამას, გაიხსენო უცებ რომ ეს არის კამი. მაგალითად ამ ობიექტს დაარქვა სურათი, ხო? და მე კი არ იმარჩიელო და
au რომელია სურათი და კუბიკი 1 თუ კუბიკი 2 თუ კუბიკი 3 თუ რაღაცა. გეცოდინება რომ სურათი არის ეს და მოყოლა მონიშნო და გაწევ. ან რაღაცას გავაკეთებ ხოლმე. ეგრე უფრო მოსახერხებელია შენთვის თუ გააკეთებ ამ ორგანიზებას, რომ მე თქვა 2 დღის მერე გახსენი სცენა მილიონი ობიექტით და მიდი და ხა იცანი კუბიკი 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 ყველაფერი კუბიკი ან სფერო სფერო სფერო. რაღაცა ადამიანურ სახელებს თუ დაარქვა შენთვისაც კაია და თუ ჯგუფურად მუშაობ და ეს პროექტი უნდა გადასცენ თეორიულად ვიღაცა მეორე სიმონა გააგრძელოს ამაზე მუშაობა იმისთვის ხო საერთოდ ხელსაყრელი იქნება. შეგვიძლია კიდე უფრო ესეთი რაღაც დაჯგუფებები დაიწყო და უფრო პედანტურად მიუდგერა მაგალითად აიყო ყველა ნატურა და შექმნა მაგადგან რაღაცა ჯგუფი ხო და დაარქვა თქვათ რა რაღაც ნატურები ხო რომ მე შემდეგში რომ მოხო ყველა ნატურა ესე მიფანტულ მოფანტული კი არ იყოს ობიექტების იმაში მენეჯერში ესე აკეთი ხო იყოს რაღაცა ორგანიზებულად ერთ ადგილას რა იმიტომ რომ მოსახერხებელია რა შენთვისაც უფრო ადვილად манипуляციას ადვილად გააკეთე. რაღაც ერთი დათვის კიდან შეცვლა. შეგვიძლია მაინც ინდივიდუალურად შეხვიდე და შეცვალო. ვისა რაღაც ფოტოშოპში არა და იუჟა. აჰა. ეს არის რაღაც ორგანზომილებიანი და რაღაც ზემოდან ქვემოდან. ზემოდან არის ის რაც არის მართლა ზემოდან რა. ანუ ეს კამი მართლა შენთან უფრო ახლოს არის ამ ვირტუალურ სივრცეში და ვერანაირად ვერ გააკეთებ რომ აქ ლეიერები დაალაგო ისე რომ ეს კუბიკი თქვათ ქვევიჩაციო ანზევითაციო სკამზე და აღმოჩნდეს რომ გადაედოს რა ეს სამგანზომილებიან სამყაროში არ არსებობს ეგეთ არა აქ მნიშვნელობა რა ხო დიზაინერობა თუ შედიოდებს სამზარეულში აჰა აი ეს ეს ისე ისე და მე ვიცი. მე ბატონო, მაგაზე მე ნამდვილად გადავიდე. ავსიგება და კიდე რომ ისწავლო. აა შეიძლება ორივე ისწავლო. და რა ხსენით ხოლმე. 3D სტუდიო მაქსი ჯობია მე გონი შენთვის. ეხა რასაც განახებ ამ პრინციპებს გამოიყენებ იქ, ხას იგივენაერ. 3D სტუდიო მაქსი ჩიქედო აქვს. და ის იმისთვის ცოტა უფრო სერიოზული პროგრამებია და ცოტათი უფრო ტექნიკური რაღაცები არის, თუმცა არსებობს უკვე და რაღაცა. ხო, არსებობს რაღაც პატარ-პატარა პროგრამები, მეც ყველაფერი არ ვიცი კარგად და მე თუ გინდა ერთად შევარჩიოთ, იმიტომ რომ მილიონერი გამოდის ახლა და რომელი ჯობია. ის იყო არა, real-time engine იყო. და ერქვა მეგონი Unity, არა, Unreal 4 თუ რაღაცა, მაგრამ ეგ ისეთი სერიოზული პროგრამირებას მოითხოვს, რომ თქვენ მაგას უბრალოდ გაიხანით. რაღაც მაგის მარტივი ვერსია იქნება და ის გავაკეთებთ, აგი. ხო. ამ სცენასაც მე დაგემახსოვრებ და კლასში ავტვირთავ, კაი? და მე თუ გინდა გახსენი და ითამაშოთ შემით რაღაც გინდა გააკეთოთ, კაი? ჩვენ აი ამ სცენას ხო ხო. ეხა რაც შეეხება უბრალოდ ორგანიზებას ფაილებს რა. ეხა ეს რო უნდა დაიმახსოვრო სეივით შეხვიდე და ეს ფოტოშოპიდან და იქიდან ძალიან კარგად იცით, მაგრამ გახსოვთ ამას ხომ მოყვება კიდე ეს ტექსტურა, ხო? ეხა ლოგიკურია რომ ეს ტექსტურაც იგივე პაპკაში ჩააგდო, სადაც ეს პროექტი შეინახო. და ძალიან კაი პრაქტიკაა ესეთი რაღაცა რა, რომ შედიხარ თქვა, მე ხა ეს ჩავაგდე Dropbox-ში ჩემთვის და გავაკეთე GeoLab class და ერთი დავარქვი, ხო? აი აქ რო გავაკეთო პაპკა, დავარქვა class 01. ეს ჩავაგდო ეს ჩემი სცენა. სცენა ქვია ამ როგორც PSD არის Photoshop-ში, რაღაცა დოკუმენტი, ეგეთივე დოკუმენტია ეს. უბრალოდ სამგანზომილებიანი ხალხის ენაზე სცენას ეძახიან რა, იმიტომ რომ რაღაც ალბათ არ ვიცი, კინოდან არ გადმოვიდა ან რაღაცა დეკორაცია თუ რაღაცა ეგეთი ტერმინია უბრალოდ და შიგნით კიდე ძალიან ხშირად შეგხვდებათ ეგეთი პაპკა, რომელსაც ქვია text ან ტექსტურები ან რაღაცა ეგეთი რა, რომ ყველა ადამიანი მაგას აკეთებს, რომ რაღაც მიფანტული კი არ იყოს დაუნლოდებში ან რაღაც დესკტოპზე ყველა ტექსტურა და რაღაცა, ცოტა ორგანიზებული იყოს რა, თქვათ
Ამას ეს დავარქვათ სულ რა JPEG თქვა სიტყვაზე. ხო? შევხედოთ ზიბრაში კი და რაღაცებს განახეთ, მაგრამ ვერ დაგჭირდები რომ გახდებით ისე გურუები ზიბრაში, თუმცა რომ მაგას უნდა ერთი ნახევარწელი მაინც ისეთი ინტენსიური ჩარჟდება და კარგად მუშაობა, რომ ჯერ ერთი ნავიგაციას და იმას მიეჩვიო, იმდენად კარგი ნითარდეს ხელი, რომ უკვე იმაზე კი არ იხარჯება დრო, რომ ვაიმე საით მივიდე თუ მოვიდე, უკვე გადადიხარ ხელოვნების რაღაცის შექმნაზე და მაგას ეხლა რაც არ უნდა თეორია ბევრი გაიგო, მე თუ არ დაჯექი და არაკეთე, არაფერი არ გამოგია რა საერთოდ. ეხლა მაგალითად მე ეს ყველაფერი რომ გადავადგილე, გადმოვადგილე, ხო? რა მოხდა, იცი? თავიდან გავხსენე ეს სცენა და ვხედავ რა ეგ სურათის ის აკლია. ეხლა რატო? იმიტომ რომ ამ სცენას ახსოვდა რომ ის სურათი იდო დაუნლოდებში, ხო? და აქეთ რომ გადმოვიტანე, ეხლა ვერ პოულობს რა უბრალოდ რა და ну რაღაცა შეესაქმე, ხო? ამიტომაც მოდი ვარ ისე მასალაზე, ხო? თუ გინდა ამ მასალას დავარქვათ სურათი, რომ ადვილი იყოს. სხვადასხვა ამ მასალას ახსოვს რომ ადრე სურათი ქონდა, უბრალოდ აქ კი ჩანს, მაგრამ აი აქ რო გადმოდივართ, აქ შავია. ეგ ნიშნავს რომ ვერ ვიპოვე მეუნება რა, რომ მე ვერ ვიპოვე ტექსტურა. შეგვიძლია რა გააკეთო, უბრალოდ თავიდან უთხრა რა. შეხვიდე ახა და ეხლა ახალი გზა აჩვენო. ეს ახალი გზა არის მე როგორც გავაკეთე ტექსტში სურათი, ხო? Всё, ეხა ისე ყველაფერი ალბათ თავის იმაზე. შეგვიძლია ცოტა უფრო სერიოზული ინსტრუმენტებიც გამოიყენო მაგისტის რა, მაგრამ ეგ თუ გინდათ მე გავიარეთ უბრალოდ არსებობს ესეთი ტექსტურების მენეჯერი, სადაც ამ სცენაში რაც კი ტექსტურები არის, ყველაფერი არის გაწერილი. და შეგვიძლია თქვათ აი 100 ტექსტურა რო ქონდა წარმოიდგინე ესე სათითაოდ ხელის შესაძლებელი, ალბათ გაგიჟდებოდი რა და დაიგონებოდი და ამით კი და ძალიან მარტივად შეგვიძლია აქ ბევრი მონიშნო და ყოველას უთხრა რომ ყოველა წადი და ნახე პაპკა ტექსტში და თვითონ ავტომატურად აღიდგენს რა ყოველთვის. კიდე რა შეიძლება თქვა? Ну, თქვა რაღაც პატარ-პატარა რჩევებს განახეთ რა თუ გინდა. მაგალითად ну, კამერები მაგალითად არსებობს ბევრნაირი, ახლა აქ რო დააწე, ხო? არის მაგალითად ჩვეულებრივი კამერა. ამას ეძახიან ზოგ პროგრამაში ფრი კამერა, ანუ თავისუფალი კამერა, საერთოდ გინდა მიატრიალე, მოატრიალე და ატარე და არსებობს target კამერა. Target კამერა არის იგივე კამერა, უბრალოდ კიდე ერთი ობიექტი აქვს დამატებული. ეხლა რომ შევქმნი და ინახავთ. აი, ერთი არის კამერა და არის თავის target. Target-ი მიზანი, ხო რაღაცა, სამიზნე. ეს როგორი კამერაა, იცი? როცა ამ კამერას ააქტიურებ და სამიზნეს ხელს კიდებ, სამიზნე სადაც წაიღებ, იქითკენ იყურება კამერას. ხები? რაღაც შეიძლება ეს უფრო ადვილია ვიღაცისთვის, რომ კამერა კი არა ტრიალოს, სამიზნე წაიღოს სადღაც და იმის მიხედვით უკვე აი სამიზნე წავიღეს სურათისკენ და ავტომატურად კამერა შეტრიალდა იქით. ეგ რეალურად რო შეხედო, უბრალოდ არის ორი ცალი ობიექტი. და ძალიან მარტივია რა ყველაფერი რეალურად. ხოდი ამ კამერებს წავშლი ცოტა ხანი, ან დავაძინე. რო არ შეგვიშალოს. ნებისმიერი ობიექტის ცოტა ხნით მიზინება, ჩაქრობა შეგვიძლია. მაგალითად, აი აქ რაღაც კუჩის ისე რა არის, შუქნიშნისნაირი რაღაცა არის, ხედავ? ეგ რას ნიშნავს? თუ წითელია, ესე იგი მე ვერ ხედავ ჩემ სცენაში მაგ ობიექტს. ეგ ობიექტი არის, არსებობს, მაგრამ უბრალოდ ვერ ხედავ. ეგ იმისთვის არის, რომ ზოგჯერ საჭიროა სიტყვაზე რაღაცის იზოლაცია ან რაღაცის მოშორება ცოტა ხანი რა, რომ კონცენტრაცია გააკეთო რაღაც ხაზზე. ხა, აქ იმდენი კამერა იყო წეგამ, რომ იმათი ხაზები მე მაგალითად ტვინს მივნიშნოს. და მე კიდე მინდა რომ აი ამ კამერაზე მოვახდინო კონცენტრაცია, ამიტომაც უბრალოდ მე ავიღებ და ამებს ცოტა ხანი ჩავაქრობ, გავაწიწებ აქ დაჭერით და მარტო ხედავ ამას. ეხლა ადვილია. წაიღე ეს კამერა და დე აქ. ამის მიზანი გადაწია აქეთ. ხო? და ესე რაღაც, როცა მე უკვე ყოფილი ვიქნები, თან ამ კადრში მართალი რომ გითხრა ეს ზეთხეში ესე ზუსტად გამოიცნო ეხა კამერა სადიყურება ცოტა ძნელი. ამიტომ უფრო ჯობია ესე ყველა ხეთში ერთად იყო და აქედან ათვალიერო თან აქ წევ ზეთხეთში გადაადგილებას აკეთე, მაგრამ თან აკვირდები მარცხენ როგორი რეაქცია აქვს ამას მერე კამერაზე რეალურად რა გავლენა მოახდინა. ეს არის ეგეთი კამერა, თქვა. სხვა კამერებიც არსებობს, მაგრამ ეს სტერეო კამერა, თუ გინდა რომ შენი რაღაც მე ფილმი გადაიღო ან რაღაცა სტერეო სათვალეებით შეხედო,
გააკეთებს კამერას, რომელიც გადაიღებს რეალურად ორ სურათს, ერთი არის ცოტა მარჯვნიდან, ერთი ცოტა მარცხნიდან. Და მე ამას სათვალეებით შეხედავ, ისეთი შეგრძნება გექნება, რომ რეალურად სტერეოს ეფექტს ხო ექნის არა, რომ შენ ადამიანს ხო ორი თვალი აქვს, ერთი თვალი ცოტა აქედან იღებს, მეორე ცოტა აქედან და აი ეს განსხვავება იძლევა იმის საშუალებას, რომ შენ შეგიძლია მანძილის გაზომო. Realurat, ra adamian sheulia tkvas, ro is kami upro akhos ari da is kide upro shors ari da. Erti twali ro khones magas ver gaagetet, kho. Igive akats, ra sachiro ori kamera ro sheknia stereo kameras. Bunebrivia sheikneba ori tsali. Egeti or kameriani ragasa obyekt, kheda ekh akhos mio. Ai ragasa Tsesit onda khapomda. Mara stereo-ze da ragasebze khar davitsqot, kai am kalshi laparak, intro arofir sharkchirdeba. Tu ginat mere is, ro kve tkentvis itamashet. Kho. Rogats, dges kide razo sheindeba laparaki. Kho, aba. Kho, ai khas u gaaketet chvelis tsana, tsana realistuba tebe miqavt, es memory-ti shoba. Kine ganakhet ubralot ekha usa. Ара. Ара, ეგეც არის, გამოსილება არის ბევრი. მაგრამ ეხა განახეთ დაახლოებით რისკენა მიყვანა. ეხა დღეს არ მქონდა ეს გათვალისწინებული, მაგრამ რახან გაინტერესებს, მოდი მაინც გააკეთე. აი, შეიძლება მოიგავდეთ მაგას რაც ზედმეტი. Прям. А, რაც მოგცავს? О, ძალიან кай. Кинда ეგენი მე გავაანალიზოთ უბრალოდ ერთად. Кай, და ეხა უბრალოდ ამაზე განახეთ, რომ ეს არ არის საბოლოო სახე, რასაც ეხა ხედავ. Укуре. Ай, მაგალითად ავიღეთ კამერა ეს, ხო? იმისთვის, რომ ეს სურათი ცოტა უფრო კარგად დაამუშავო და მე შეძლო ამის სურათად შენახვა, საბოლოო ჯამში შენი პროდუქტი ხო არის რაღაცა სურათი. Ну, თუ ვიზუალიზაციას აკეთებ. და ეს ეხა სურათი როგორ უნდა გააკეთო, ამას პრინციპს ხარ გავუკეთებ და ამას ხარ გადავუკეთ ფოტოს. ანუ ეს ბოლოს უნდა დაიმახსოვრო როგორც JPEG ან რაღაცა ფაილი, ხო? აქედან ეხა რო რაც არა შეეცადო ვერ დაიმახსოვრებ ეგრე, იმიტომ რომ ამით იმახსოვრებ რეალურად ამ დოკუმენტს, სამუშაო დოკუმენტს და არა იმას რა ქვია, რაღაც სურათის ფორმატში. ეს ფაილი არის რაღაცა გაფართოება C4D, ხო? ანუ რაღაცა ამ პროგრამის ფაილია, რომელიც სულ არ ნიშნავს, რომ ეს უნდა აიტვირთო სიტყვაზე ვებ გვერდზე სადღაც ვიღაცისთვის პრეზენტაციისთვის. ამ პროგრამიდან უნდა გამოვიტანოთ რაღაცნაირი სურათი. ხო და სურათის გამოტანა პროცესს ქვია რენდერი. ხო, რენდერი ნიშნავს დამუშავებას რა რაღაცის. მაგალითად, ხატრობაში ან ილუსტრაციაში როცა ადამიანი რენდერს აკეთებს, ნიშნავს რა იმ ჩთილებს და რაღაცებს, აი ძალიან რეალისტურად და ისეთ კაი დონემდე მიიღავს რა. ეხა ეს ფაქტიურად ეს რასაც უყურებთ, ეს არის ესკიზი თუ რაღაცა სამუშაო ნახაზივით, იმიტომ რომ ხა შენ არ გინდა რომ შენ რენდერში აი ესე ნატურის რეპრეზენტაცია ჩანდეს, ხო? ან მაგალითად კამერის რაღაცა ობიექტი გიჩანდეს, რა შეგჭირდება. შენ რენდერში უნდა იყოს სისუფთავე და არაფერი ეს რაღაც იკონები და რაღაცა ღერძები და რაღაცები არ უნდა იყოს. და ეს რაღაცა ბადე ქვემოთ და რაღაცა რენდერს აკეთებ ჩაობრივად, ну, ყველაზე მარტივი ვარიანტია ეს ზევით, აი აქ render view-ს რო დააწყო. ეხა ეს დაითვალა ამან და ყველაფერი შეეცადა რომ სუფთად გააკეთოს და ყველაფერი დანარჩენი ზედმეტი გააქროს. ეხლა ეს არის ცოტა უფრო კარგი ვარიანტი, რაც მქონდა იმისი რა, ხო? მაგრამ ეს არის რენდერი უბრალოდ ამ პანჯერაში. შენ აქედან თუ გინდა რომ სურათი გაიტანო, მაშინ უნდა დააჭირო აი მეორე რენდერს. მეორე რენდერს თუ გააჭერე ცოტა ხანი იწერება render to picture viewer. ანუ სურათების საჩვენებელ რაღაცა იმაში ინსტრუმენტში გადაიტანს ამ სურათს. რა დააწები, ცოტა ხანი მოუნდება, გააკეთებს რაღაცა თავის პროცესს. ეს პროცესი რეალურად არის რაღაცა ალგორითმები და რაღაცა კალკულაციები, რომლებიც ითვლიან ამ ტრიგონომეტრიულ ამოცანებს და ჩთილი როგორი უნდა იყოს და განათება და რაღაცა. უფრო ცდილობს რომ უფრო დახვეწოს რა, იმიტომ რომ ეს ბევრად უფრო აკურატული რეპრეზენტაცია არის იმის რაც გავაკეთეთ ვიდრე ეს რა. ეხა აი აქ მაგალითად ძალიან აი ეს ხაზი არის ძალიან დატეხილი. ეგ იმიტომ რომ უბრალოდ ამ კომპიუტერს შეიძლება არ შეუძლია მაგის უკეთესად ჩვენება ამ რეჟიმში, მაგრამ როცა რენდერზე გადადიხარ იქ უკვე სუფთად გაგიკეთებს. ხო?
და აი მაგათ ეს სურათის შეიძლება რაღაცა ცუდად არის ან ჭთილი არის რაღაცნაირი გაუგებარი და აქ ბევრად უფრო კარგად განახებს ყოველთვის და აქ ნუ ახლა ადვილია რა აქ ამ დისკს დააწვევი ანუ save-ს და აირჩევა რა ფორმატში გინდა JPEG გინდა TIFF გინდა BMP გინდა რაღაცა ხო თქვათ გინდა რომ იყოს JPEG Okay. Tu gina ak parametrebi tsvalet, mara ar gichvet. Rats ari khome daqenebuli zirtad tsan gai ari qovltis. Okay. Da nu sadona chaagdo, kho? Sad chaagdo da modi iso tsavidet im classroom-shi. Isev am class 01-shi da teksti kho gvak papka. Gavaketot akhari papka. Da varkot render. Qola renderi chaagdot khome ak. Imitoro egets organizebistvis kaia. Imitoro mere ertad tvkat momitan me da manakhep და რაღაც სადღაც არ ყრია რა რაღაც ერთად. და თან ამ რენდერებს შეგვიძლია დაარქვა თქვა classroom 01, მერე მეორეს დაარქვა classroom 02. ან რაღაცა რა სახელებიც ლოგიკური შეგვიძლია შეარჩია თქვა. ან კამერა 1, კამერა 2, ხო შეიძლება. ეხლა მაგალითად აქედანაც გადავიღოთ. დავაწვევი ისევ ამას. ეხლა აქედან გადაიღო ხე და ამას ცოტა უფრო დიდხანს მომონდა, იმიტომ რომ რაღაც ალბათ უფრო რთული ალბათ უფრო დიდი სურათი როა შეიძლება მაგით მომონდა ეხლა. აი აქ იწერება draw render-ის render time, ხედავთ? იმას მომანდომა თითქმის წამიც არა და ამას კიდე ერთი წამი მომანდომა. ეს არის ის პროცესი, რაზეც გეუბნებოდით, რომ მოითხოვს დროს. რაც უფრო მეტ ნატურას შევქმნით, რაც უფრო მეტ რთულ მასალებს შევიტან და რაღაცა, ეს draw უფრო და უფრო გაიზრდება. რაც უფრო დიდი სურათი გინდა, ეხლა რეალურად ეს სურათი 100%-ზე რომ დააყენო, ანუ ნატურალურ ზონაში არის ამხელა. შენ თუ გინდა ეს სურათი იყოს პლაკატის ხელა რომ დაბეჭდო და кай ხარისხი იყოს. მაშინ უნდა პარამეტრებში შეიტანო რომ ეს იყოს დიდი და მაგას კიდე უფრო მეტი დრო, რაც უფრო დიდი სურათი და რაღაცა მაგასაც დიდი რომ. აი თქვათ მეორე სურათი, ეხა ამას კი არ გადავაწერ. ეხა ესე რომ დავიმახსოვრო გადაეწერება, იმიტომ რომ იგივე სახელია ხო? აი ორს დავარქვა ხო ცოტა. და ნუ რა მე წახვალ და დაათვალიერე შენ რენდერებს. ან მე მომიტან თან რაღაც საფარში. ჩაუბერებთ რა იმით. რამე Windows. ხო, რა დამოწერა? თუ გინდათ დავალება იყოს ეგეთი რა, რამე კომპოზიცია აიღეთ, რაც გინდათ. ოთახია. თუ გინდა უბრალოდ კუბიკებისგან და რაღაცებისგან შენი საყვარელი კომპოზიცია ვიღაც მხატვრის აიღე და შეეცადე დაალაგე ისე რა, რაღაც არ ვიცი, ნატურმორტია, რაღაც შეიძლება პეიზაჟია, შეიძლება ეს რაღაც პლანეტარიუმია როგორც იქ არის. და რავი, მე გამიხარდება რომ დავათვალიერო და გითხრათ რა როგორია რაღაც და რჩევებსაც მოცე. ჯერჯერობით იყოს კაი ეს დღესთვის.